გამარჯობა, ამერიკა, გიზო ჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დღეს აი გამოვედი აქეთ ახალ სამეზობლოში. ეს სამეზობლო სულ რაღაც 10 წლის წინათ წამოიწყო ახალმა მშენებელმა. Ну, თითქმის დამთავრებულია უკვე, აი ესეთი ლამაზი სახლებით. დღეს ჩემი დღევანდელი პროექტი არის აი ეს სახლი, რომელიც სულ ახლახანს დამთავრდა. ახლა ველოდები მყიდველებს, რომლებიც ალბათ დიდი ალბათობით ამ სახლს შეიძენენ. ცოტა ჩემს მყიდველს აგვიანდება, ალბათ ნერვიულობენ და მითხრეს რომ 15 წუთში გიქნებითო მანდ. მე ავთქები და ცოტას გადავიღებ. აი ეს არის ახლად დამთავრებული სახლი. ჯერ კაციშვილს არ უცხოვრია ამ სახლში. როგორც ხედავთ. როგორც მე ჩემი მყიდველებისგან გავიგე, მათ რაღაც გარკვეული მოდიფიკაციების გაკეთება უნდა ამ სახლში. მე მგონი უნდა აბაზანაში რაღაც მოდიფიკაციის დაკეთება. მე დიდი სიამოვნებით შევიტან ამას ყველაფერს კონტრაქტში და ყველაფერს გავითვალისწინებთ. ახლა კი ჯერ შუქებს ჩავრთავ, რომ ყველაფერი უფრო ლამაზად გამოიყურებოდეს და ცოტა თქვენს შეგახედებთ. ახლა ჩვენ თვართ ესეთ კომბინირებულ სამზარეულო და საცხოვრებელ ფართის მიდამოებში, ესე ვთქვათ. დღევანდელ ამერიკაში როგორც წესი ადრე იყო ესეთი გაგება dining room, ანუ სასადილო ოთახი, როგორც წესი ახლა სასადილო ოთახს აღარ აკეთებენ, იმიტომ რომ ეს საზოგადოების განვითარებამ და ესე ქმა ჩქარმა ტემპამ მოიტანა, ხალხი პრინციპში აღარ ფორმალურად აღარ სადილობს, პრინციპში ხალხი სამზარეულოში აკეთებს ყველაფერს და თელი დღე სამზარეულოში გადის სამზარეულოს გარშემო. ეს არის საძინებელი ოთახი. აი აქ მე მგონი უნდა რაღაცების შეცვლა. რა კარგი სუნი ადის. რაკი სუნი და სურნელი აქვს ახალ სახლს, როცა არავის არ უცხოვრია. აი ესე არის გაკეთებული აბაზანა, რამხელა დიდი შხაპი, თქვენს ალბათ ჩემი ანალიზით დაინახეთ. დიდი კარადა, ასე ვთქვათ, walking closet, ეგრე გამოდის, ხო? სადაც შეგიძლიათ შესეირნდეთ. აი აქ უნდათ რაღაცის შეცვლა, აი ამ კარადის ნაცვლად უნდათ რომ დააყენონ ესეთი აბაზანა, ხო? ესეთი იმიტომ ამ ყიდველებს აბაზანა მოსწონთ. ხედავთ, აქ მხოლოდ ის არის ხაპი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დღევანდელ საზოგადოებაში ხალხი ისეთი რიტმით ცხოვრობს, რომ არავის არ აქვს იმის დრო და სურვილი, რომ აბაზანა მიიღო. ნუ ეს ხო უკვე ფუფუნებად გადაიქცა, ხალხს უბრალოდ დრო არ აქვს. აქ ესეთი ესე გამოიყურება ყველაფერი. აქედან არის გასასვლელი გარაჟი, სამი ავტომანქანის ფარეხია. ხედავთ. და იქით მე სიღრმეში შედის უფრო. კიდევ რა ხდება აქეთ? არის ორი საძინებელი ოთახი. აი აქ არის სარეცხვი მანქანა მოთავსდება აქ. ეს კიბეები ჩადის ქვემოთ სართულზე. Ну, ეს არის ranch-ის ტიპის ჰომი. ანუ ეს იგი ერთსართულიანი სახლი, მაგრამ აქვს ეს თქო მიწის დონეცა აქვს, ხო? ესე იგი ბეისმენტი, როგორც იტყვიან, ხო? სასარდაფო ან მიწის ქვეშა ნაწილიც აქვს, რომელიც პრინციპში მიწის ქვეშაც არ გამოდის, იმიტომ რომ პრინციპში ისე არის აშენებული სახლი, რომ შესვლა გამოდის ერთ დონეზე, მაგრამ ის ნაწილი, რომელიც ქვემოთ არის, არანაირად არ არის მიწის ქვეშ. ანუ მიწის დონეზე გამოდის. ეხედავთ როგორ არის. ეს არის როგორც family area. სხვათაშორის ჩემ შტატში სახლებს, ესე იგი basement-ის garaში, ანუ ეს მიწის დონის სართულის garaში აბსოლუტურად შეუძლებელია გაყიდვა. ვიცი, არის შტატები, როგორც მაგალითად კალიფორნია, სადაც მე ასევე ვარ ლიცენზირებული. იქ უბრალოდ ეს სართული უბრალოდ როგორც წესი არ არსებობს. და აქ არის დამატებითი ფართი, რომლის დამთავრება შეიძლება. და აი ეს კიბეები ადეს უკვე garaში. ხედავთ რა მოსახერხებელია, თქვა, შემოიტანეთ სახლში რაღაც ტვირთი, შეგიძლია პირდაპირ garaში-დან ჩამოიტანოთ ეს ყველაფერი. აი აქ. და აქ სათავს ოთახებში დატოვოთ ეს ყველაფერი. Ну, фактиურად ეს სახლი არის 85%-ით დამთავრებული და ერთადერთი არის დარჩენილი აი ეს ოთახი, რომელიც დამთავრება ალბათ ერთი, ну, $5000-ამდე თუ დაჯდება. აქ კარადა გაკეთდება, მთლიანად კეთილი მოეწყობა და პრინციპში ისეთივე
შესახედავი იქნება როგორც ეს დანარჩენი პარტი. აბაზანა როგორც ასეთ უკვე არის, ეს ოთახი იდეალურია სტუმრებისთვის, თუ ამ სახლში სტუმრები ხავს ადამიანს. სტუმრები ჩამოვლენ ქვემოთ, ექნება თავიანთი ოთახი, სადაც ავტონომიურად იქნებიან, არავის არ შეაწუხებენ ზემოთ. და კარგადაც დაისვენებენ, აქ თავიანთი აბაზანაც ექნებათ. აი კიბეებს ქვემოთ რა კარგად აქვთ გაკეთებული სივრცე, ხედავთ, აქაც შეიძლება რაღაცის შენახვა. სათავსო სივრცე. Ну, панჯრებსაც უკვე ლაპარაკი ზადმეტია, ძალიან ნათელი სახლია. ჭაღი. ესე. და ესე გამოიყურება. ოჰ, რაღაცა დავეჭახე. იმედი არაფერი არ დავამტრიე. სამზარეულო ასე გამოიყურება. გრანიტის სივრცეებით. ეს კრანტი სივრცე. აი ეს არის კარგი, როდესაც გამოაღებთ და ამის ქვეშ soft claws გამოაღებთ და ძალიან ელა იკეთება. გაჩერდება და მერე გააქცევს. ასე რომ იმედია მოგეწონათ. მაშ დროებით.